დეკანოს გიორგი მამალაძის ჩაფიძის კლინიკაში მოწვეული სპეციალისტები გამოკვლევებს უტარებენ. კლინიკის დირექტორის თქმით, დეკანოსის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია, მას პნევმონია დაუდგინდა. კლინიკაში იმყოფებიან დეკანოსის ახლობლები. ისინი მის უდანაშაულობაში დარწმუნებულები არიან. სასულიერო პირით მატროსოვის ციხიდან ჩაფიძის კლინიკაში 18 თებერვლის საღამოს გონების დაკარგვის შემდეგ გადაიყვანეს. Pacientis მდგომარეობა ამ დროისთვის აბსოლუტურად სტაბილურია, დამაკმაყოფილებელია, გართულებებს ადგილი არ აქვს, მიმდინარეობს გამოკვლევები, მიმდინარე რეჟიმში ასევე დღეს კონსულტირებული იქნა პულმონოლოგის მიერ და ინფექციონისტის მიერ, განსაკუთრებული ცვლილებები არ ყოფილა, სტაბილურია სიტუაცია, ჯერჯერობით უგრძელდება სტაციონარული მკურნალობა და დინამიკაში მეთვალყურეობა. რადგან წარსულში მას ჰქონდა გულის პრობლემები და ეს არ იყოს პროვოცირება გულიდან წამოსული ანუ ფილტვების ანთება, ამიტომ უკეთდება შესაბამისი გამოკვლევები. როგორც ადვოკატმა გითხრა, ეს ყველაფერი კეთდება შესაბამის დონეზე იმ წარსული ოპერაციის გათვალისწინებით.